Kenderis Media Centri Batumis Akrebulos Initiativit Mimartav Centris Armumadgenlebi Khalakshi Usakhelo Khuchebistvis Imkhalbatonebis Akhelebis Minichebas Itkhoven, Romlebmats Lebis Cin Khalakisa Tu Kveqnis Khovrebashi Gansakutrebuli Tsvili Sheidanes. Batumtan Ertad Kenderis Media Centri Khobuletis Akrebulosats Mimartavs. Lobistebtan Mat Dges Ofitsialuri Shekhvedra Gamartes da Im 8 Kandidata Shesakhebis Saubres, Romletas Akhelebit Shesadzova Momavalshi Batumsa da Khobuletshi Gachindes. Kandidatebs Shoris Arian Nevresdan Shashikashvili Aisha Gurgenidze Patmak Obaladze, Khadiko Rogidze, Natila Chelepadze da sva. Initiativis shezaghebi informirebulia Batumis merits, rogorc Georgi Ermakovma, aseve Sakrebulos tsevrebma initsiatorebs mkhardaqeris pirova mistses. Შევდივართ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ორ საკრებულოში ერთად. ეს არის ბათუმის საკრებულო და ქობულეთის საკრებულო ინიციატივით, რომ რამდენიმე ქუჩას ამ ქალაქში დაერქვას იმ გამოჩენილი ქალების სახელები, რომლებიც ცხოვრობდნენ და მოღვაწეობდნენ აჭარაში. საკრებულო თუ იმსჯელებს ჩვენს ლობისტ დეპუტატებთან ერთად და თუ მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რომ ამ ქუჩებს დაერქვას იმ ქალთა სახელები, რომლებიც ჩვენ შევთავაზებთ, ან იქნებ მათაც ჰქონდეთ რაღაც წინადადებები, ჩვენ ძალიან მოხარულები ვიქნებით. შემოთავაზებულია, აი თქვენც მოისმინეთ და მეთანხმებით, რომ საკმაოდ საინტერესო წარსულის ქონე ქალბატონების კანდიდატურები. თუმცა, დრო ძალიან დიდია, მანამ სანამ პროცედურულად ეს ინიციატივა გაივლის ყველა საფეხურს. ასე რომ ყველა საზოგადოებასაც მიმართავთ, რომ შეუძლიათ მოგმართონ და ჩვენ აუცილებლად განვიხილავთ, რა თქმა უნდა, არამხოლოდ ჩვენ, არამედ სპეციალისტები, დღესაც გაიჟღე და აზმა, რომ მეცნიერულ დონეზე უნდა იყოს შესწავლილი თითოეული კანდიდატურის ბიოგრაფია.